נקודה של הסטרופת. רואי אדס, טקסמט קריס גיבורי, דגן מידה, תגידי מה הרבה יש בישראל. אני רואה נתן אחד, תמידה. אנא מצלס, אחסנסי שאת כדה. רואי אדס, רואי מצלס, אחסנס, עוזדה שדים, צימא סוציאלות, פירו ומשיכותי, עוזדה שדים, עוד יחד מידס. Ardon Armenia Bogdan, Emma Turgulia, Ahad Ahadudan, Moda Korua, Ahadudan, Badri Korua, Ahad Ahadudan, Edel Sumerian, Chorudan, Java Korua, Tazudan, Besi. მიყავით სხვის სახლში, ვცხოვრობ შვიდისული. მამამ კი ინვალიდი, 4 არასრულწლოვანი, მეუღლეც ინვალიდი. მიუმართა ზუგდიდის გამგეობას და ყველანაირად ამეხმარეს. სახლის მშენებლობაზე განაცხადი გავაკეთე. პირველ წელს მოვხდი 2-სართულიანი სახლი დამგეზმა, იქაც ვერ დავეტიეთ, იმიტომ რომ 7 ადამიანი მიყავით, გვაწუნდა. მე დამიმტკიცეს ესოც სახლი 4-ხიანი თავისი აბანოთი. ყველანაირად ვეტევით.